საქართველოს მთავრობის მიერ ლატარიის მონოპოლიის დეფაქტო რენაციონალიზაცია განხორციელდა. 2009 წლის ივნისში ფინანსთა სამინისტრომ ახლად დაფუძნებულ საქართველოს ლატარიის კომპანიას ლატარიის ორგანიზების ექსკლუზიური უფლება გადასცა. ლატარიის კომპანიამ ლიცენზია ორგანიზაციის მიერ გაკეთებული დანაპირების საფუძველზე მიიღო, რომ 10 წლის განმავლობაში 900 მილიონამდე ლარს სახელმწიფო ბიუჯეტში შეიტანდა. Компания საქართველოს ლატარიის ფლობელმა, რომელიც ბრიტანეთის ვირჯინიის კონძულებზეა დარეგისტრირებული, მიმდინარე წლის 9 აგვისტოს ლატარიის კომპანიის 70%-იანი წილი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს უსასყიდლოდ გადასცა. ეკონომიკის სამინისტრომ კი 2 დღის შემდეგ ლატარიის კომპანიის მართვის უფლება 5 წლის ვადით საქართველოს ფოსტას გადასცა. აღსანიშნავია, რომ ამ უკანასკნელის პრივატიზაციის პროცესი დღემდე მიმდინარეობს. ხოლო რაც შეეხება კითხვას, ვინ იქნება პასუხისგებელი, თუ ლატარია დაპირებულ შემოსავალს არ შეიტანს სახელმწიფო ბიუჯეტში, საჯაროდ პასუხი ჯერ არ გაცემულა.